მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ იქნება თქვენი საქმე? ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან. ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან. Როგორ იქნება თქვენი საქმე? Da, შეიძლება დავიხმაროთ ჩვეულებრივი კლასიკური ტაროც, ეხლავე მოვიდან. Ai ისიც. Ესე იგი, როგორ იქნება თქვენი საქმე? Ну, ეს ძალიან ისეთი ზოგადი შეკითხვა. Ეს ეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე კარიერას, ბიზნეს, ჯანმრთელობას, ყველაფერს. Რაც თქვენ გაწუხებთ, აი ეხლა, რა პრობლემას გაწუხებთ თქვენ ეხლა? Ანუ, როგორ იქნება თქვენი საქმე? Აი, რომ გვეკითხებიან ხოლმე ეხლა, როგორ იქნება შენი საქმე? Აი, როგორ იქნება თქვენი საქმე? Aba, vnahot, raba suhia cu squentuis, dar ros. Modit vnahot, ger rogor credat, rogor credat, ger vnahot, oșodzen, dar ros, gitot, rogor credat, tkven, ai ehla. Radon, gaktes problema, rom rogorik nebat, kveni sakme. Aba, vnahot, rogor credat, oșodzen, dar ros, ehla, tkven, am gerat. Ați mgoși. Darșit videos bolumde, miuret mismine, celba, tkventvisikos, es informația. Tkvenze rezonirtes. Rogor khedav da vnahot. Dumarebas amjobinebt. Da pikrobt, rogor gamokhvidet ai am chixidan, rogor gamokhvidet, ragatsa gzebis dziebashi khart. Ragatsa gzebs ezebt. Marto khart, marto ibrzvit. Marto ibrzvit. Tkvens tavtan khart marto darchenili. Gakvt imedi ragatsis. Da itsit ra aris, gakvt energia da brzolis unari. Es uke kargia da rtsmenats. Tkveni momavlis rtsmena. Magram ai es ari rom marto khart, kho gesmit. Magram itsit ra ari, ai rogoz gvirabis bolos rom gamochteba sinatle, kho აი ესე გამოჩნდება სინათლე, ისე გამოჩნდება გამოსავალი თქვენთვის. Თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. Ანუ თქვენი საქმე უფრო თავის კალაპოტში ჩადგება. Მაგრამ აი ეს გადასვლა თქვენი ეხლანდელი აი ამ მდგომარეობიდან, მშვიდობიან მდგომარეობაში გადასვლა იქნება მტკივნეული. Იქნება რაღაცა სტრესი, იქნება ცოტა ნერვიულობა. Იქნება რაღაცა მოულოდნელი არა, ნუ თქვენ ელოდებით ამას, რაც უნდა მოხდეს. Თქვენ ცნობიერად თქვენ ელოდებით და უკვე ეხლავე ჩანს, აი ეს რაღაცა ჩანასახი, რაღაცა ნიშნები, რომ რაღაცა ისე ვერ უნდა იყოს, როგორც გინდათ, მაგათაც როგორც იცურვებდით. Მაგრამ რა არის, იცით, ეს არის ერთგვარი გამოცდილება, ეს არის ერთგვარი განსაცდელი, რომელიც დაასრულებს რაღაცა გაურკვევლობას, იცით, თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცა გაურკვევლობას, რაღაცა კითხვის ნიშნებს, დაესმება საბოლოო წერტილი და გაირკვევა ეს ყველაფერი, რაც აქამდე თქვენ გიჭამდათ ნერვებს, ემოციებს და გულს. Აბა ვნახოთ, რა მოყვება აი ამ წმენდებს. Რა მოყვება ამ წმენდებს? Ну, თქვენი სტრესული მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ჩანს, აი, ჩანს თქვენი გადაღლა. Ესე იგი, როგორ იქნება თქვენი საქმე? Თქვენ ეხლა ჩახართ საკმაოდ ისეთ გამოუვალ მდგომარეობაში, ფიქრიან სიტუაციაში და ნერვიულობა ჩანს და აი ამ ეს ნერვიულობა გიჭამთ ნერვებს, გულს, ენერგიას გიჭამთ, გესმით? ენერგიას ხარჯავთ. Energia scharjat, da, ai saris, olaze sapitrali, ai energia, tkveni gamopituloba, chans, nahet, gamopituloba. Nahot ehla, sigi, rogor ikneba tkveni sakme. Ehla vnahot, ahlo momavlis prognozi. Apa shevkhedot, es ari atsmqo, ehla momavali vnahot. Momavali asets fikrobdi ro eseti ikneba momavali.
ერთი ქალბატონი მეუბნება რა არის რო სულ ბოლოდან იღებო. Ნუ არ ვიცი, ესეთი ჩვევა მაქვს. Მე ვჩეხავ არეულია ძალიან კარგად დასტამ, მაგრამ აი ესეთი ჩვევა მაქვს რაღაცომ ხაც რომ შუიდან კი არ ვიღებ კარტს. Აი რაღაც აი ბოლოდან თითქოს ესე მთხოვს. Ესე მთხოვს, აი რაღაცნაირად. Arts a cheia din arvigeb, arciui din arvigeb, dai bolu din arvigeb, cumme arts arvici rato. Ai năhet, mama valci chans schvidoba, harmonizatia, harmonizireba. Titcos gibrundebat tkveni irvandeli energia, ivsebit energiit, tkveni damschvideba chans, damschvideba chans da tkveni. Tanatgoma chans, tkveni tanatgoma samqarosdan da pirikit samqaros tanatgoma tkventan. Ai nakhet. Tkven gamarjvebuli gamodixart, ai ragatsa sakmidan. Ragatsa sakmidan gamodixart gamarjvebuli chemokalko. Anu rogor ikneba tkveni sakme, kho? Da pasukhi aris ase. Gamarjvebuli gamodixart. Eseps energia pirvel tsqaro, rats tavidan moutsia samqaros tkventvis. Ai is energia xteba amisi aghdgena. Adre tu chanda gamopituloba, azam oșina, hetro gor gamopituloba chans, energie izgan datsla, dat kvenc armoidginet, azam oșik oșkic gamocinda, imdom githarit merom, imneuli gadas laikneva metki, azam odan momavalshi, ragatsa unda mohtes, ragatsam tkivneuli, magram girs, girs am tkivili shekrznibam sulierit kivilis gansta, girs namdulat, imdenat pshidobiani. Îmi dinat argi, mama vali gelodebat tkven. Tkvenit odavuroba chans. Ragatsa tkveni zalis khmeva. Îmi dinat didi energia tsamova. Îmi dinat didi tsmendebi tsava tkvens bioveliz doneze. Da bioveli rom itsmindeba fizikuri sxeulis itsmindeba. Suli da sxeuli itsmindeba. Bioveltan ertat. Nahit rogori mozgvaebuli energetika chans. Tkveni dasakhuli miznebi. Ala persilot rom მიაღწიოთ თქვენ უფრო მეტად და უფრო მეტად მოდის აი ეს წარმატება სიმშვიდე სული სიმშვიდე ჰარმონიზაცია აბა ავჩეხო კიდე და კიდევ დავსვათ შეკითხვა რაში მდგომარეობს თქვენი პრობლემა აი ეხლა აწმყოში აბა ვნახოთ იმიტომ რომ აქ პრობლემა ჩანს აწმყოში რაში მდგომარეობს ეს თქვენი ფიქრიანი, აი რაღაცა სიტუაცია, რაც გართმევთ ენერგია სერიოზულად. Რაში მდგომარეობს? Აი ავჩეხე და დასტა ძალიან კარგად. Ავჩეხე დასტა ძალიან კარგად და მივდივარ ისევ. Აი რა ვქნა ესეთი ჩვევა მაქვს, ბოლოდან ვიღებ და რა ვქნა. Ესე იგი. ხო, რაში მდგომარეობს თქვენი აი ეს ფიქრიანი მდგომარეობა, რას უკავშირდება? Ai nahit rasu kavshirdeba, aku kavshirdeba, tkveni pikriani mdgomareoba, tkven saciqvarulo situatsias. Tkvens pirat urtiertobas, romelits aris sakmaut dadzabuli, magram amave dros zalyan didi utolva khondat tkven ertmanetis mimart, es iqo seriozulat zlieri grznoba, seriozuli urtiertoba, magram minda gitkhrat rom ივილიანი სიყვარული. Სულიერ სულის ტკივილამდე. Სულის ტკივილამდე მისული სიყვარული. Აბა ვნახოთ ახლა მე რო ვამბობ იყო. Იყო და ახლა არ არის? Აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობას ახლა? Таро. Ახლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Titkos აქ თქვენი რაღაცა გამარჯვება ჩანს, იცით? Აი ამ ურთიერთობაში თითქოს თქვენ ამბობთ რაღაც თავარ, წამყვან სიტყვას, რომ მე ვარ აქ. Და თითქოს იცით როგორია, რომელი რაღაცა არის აქ ენერგო ვამპირი, იმიტომ რომ აქ არის 7-ვე, 7-ვე ენერგეტიკული არხი ჩართული, 7-ვე ენერგია. Ძალიან დიდი დოზებით, და გითხრათ, ძალიან დიდი დოზებით, განსაკუთრებით ცეცხლის და წყლის ენერგიები. Ეს ორი ურთიერთგამომრიცხავი ელემენტი, ცეცხლი და წყალი. Ცეცხლი აშრობს წყალს, წყალი აქრობს ცეცხლს.
Cum წარმოგიდგენიათ, genieat, როგორი ურთიერთობა იქნება ორი ადამიანის, რომელიც აი ერთმანეთის ენერგიას ხაპავენ სხვადასხვანაირად. Რას მოგიტანთ თქვენ ეს ურთიერთობა ნახოთ. Ოთხიანი. Იყო პერიოდი, როცა ჰარმონიზირება იყო თქვენს შორის. Ძალიან დიდი ჰარმონიული ურთიერთობა. Მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. Სამიანი. Ყველაფერი მიდის იქით, რომ ეს ურთიერთობა თქვენ მოგცემთ გამოცდილებას და ჩანხართ ცალკე ამ გამოცდილებასთან ერთად. Ანუ ესე იგი, მე აქედან იმის დასკვნა შემიძლია გავაკეთო, რომ ეს ურთიერთობა ბოლომდე არ მოყვებათ თქვენ. Აბა ვნახოთ. Aba vnachot, ese egi, rogor khedavs, am urtiertobas rogor khedavs, momavalshi. Tkvens momavalshi rogor khedavs, am ara, ara. Es ari u perspektivo urtiertoba, tkvens itsit es, tkven kargad atsnobirebt amas, rom es ari u perspektivo urtiertoba. Tkveni pikrebi, tsarsulshi. Da ras pikrobt itsit, ra ikneboda rom, ertat qopiliqavit, ra ikneboda rom, ar gvechkhoba. Ra იქნებოდა რომ ერთმანეთისთვის გაგვეგო, რა იქნებოდა რომ არ წასულიყო ჩემგან, რა იქნებოდა რომ სხვა არ გამოჩენილიყო მის ცხოვრებაში და აი ესეთი შეკითხვები გავთქესმით თქვენს თავთან, მაგრამ მოხდა. მოხდა. Ეს არის ნუ არასაკმარისი სიყვარულის ბრალი. Ან და პირიქით გადაჭარბებული სიყვარულის ბრალი. Მოიტყვენ ერთმანეთი გადაწვით. Ესეც არ არის გამორიცხული. Თქვენ გადაიწვით ამ დიდი სიყვარულის გამო. Და სიყვარული თვითონ არის ძალიან დიდი, ძალიან მძლავრი ენერგია. Ამ ენერგიას შეუძლია ადამიანი დაანგრიოს ენერგეტიკულად, მუშალოს. Ზოგიერთებს ალბათ გამოგიცდიათ, როგორი დეპრესია იცის სიყვარულმა, როგორი ფიქრი იცის სიყვარულმა, როგორი ნევროზი იცის სიყვარულმა. ზოგს თავიც კი მოუწამლავს, რა ვიცი. Am სიყვარულის გამო რომ აი დაუშვათ პარტნიორი წასულა მისგან და თავის მოკვლა გადაუწყვეტიათ. Რამდენიც გინდათ იმდენი ყოფილი არ შემთხვევა, ხო? ცნობილი შექსპირის რომეო და ჯულიეტა გაიხსენეთ და კიდე მრავალი და მრავალი. Მოკლედ აი ესეთი სიტუაციაა ჩემო კარგო. Თქვენი აწმყო და თქვენი მომავალი. მომავალი ჩანს შვიდი. Შვიდი. Თითქოს თქვენ უკვე რაღაცნაირად ეგუებით ახალ ცხოვრებას. Ეგუებით. Დრო ყველაფრის მკურნალია. Და იცით რა არის, უკვე ხედავთ თქვენ რაც მოხდა, რა იყო ეს საერთოდ, რა ურთიერთობა იყო ეს საერთოდ და რა მოგიტანათ. Რისთვის იყო ეს ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში? გესმით? Აი შეკითხვები უნდა დასვათ. Რისთვის იყო? Მაინც ამის თქვენს თავს. Ratom იყო აი ასეთი ურთიერთობა. Ის ასეთი სიყვარული, ხო? Აი დაუსვით თქვენს თავს ეს შეკითხვები და აუცილებლად მიიღებთ პასუხებს. Აუცილებლად. Ეს იყო ის რომ თქვენ გინდოდათ რომ ყარებოდათ. Ეს იყო ის რომ თქვენ აღარ გინდოდათ მარტო ყოფნა. Ეს იყო ის რომ თქვენ გინდოდათ მამაკაცის მოფერება, გინდოდათ სექსი. Ეს იყო კიდევ სხვადასხვა მიზეზები, მოკლედ რა, და აი ყველაფერ ამ მიზეზებზე თქვენ გექნებათ პასუხები ინდივიდუალურად ყველას და დაუსვით თქვენს თავს შეკითხვა, რატომ გინდოდათ ეს და თუ ის პიროვნება, რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო და რისთვის იყავით მასთან. Და ამაზე, იცით, ისეთ სერიოზულ პასუხებს მიიღებთ და ისეთი სერიოზული პასუხები მოვა თქვენთან, რომ შეიძლება გაგიკვირდეთ კიდევაც და დამშვიდდეთ. Დამშვიდდეთ. Ზოგი იტყვის, რომ ნეტა საერთოდ არ შევხვედროდი. Რამი რა მინდოდა, ან რა შესაყვარებელი იყო და ასე შემდეგ. Მოკლედ, აღარ გავაგზელებ ასე. ესა რა ქვია, ეს არის ძალიან ინდივიდუალური ერთგვარი ტესტი, რომ თქვენს თავს ჩაუტარეთ ესეთი კითხვის ტესტი. Და მიიღებთ პასუხებს ამასთან დაკავშირებით. Მოდით ახლა კიდევ ამოვიღოთ რამდენიმე არკანი თქვენს დასამშვიდებლად. Ჯერ ისედაც ჩანს მომავალი თქვენი ძალიან მშვიდი, ძალიან კარგი. Აბა ნახოთ.
თქვენ გეფიქრებათ კიდევ იმ ურთიერთობაზე დრო და დრო იმ ტკივილიან ურთიერთობაზე სულის ტკივილამდე რომ ჰქონდათ. Კარგით, მოდით ახლა მოკლედ შევეკითხოთ კლასიკურ ტაროსაც, როგორ დაინახა, აი ეს თქვენი, როგორ იქნება თქვენი საქმე. Ხო, აი აქედან შემიძლია რამდენიმე არკანი ამოვიღო როგორც პროგრამა თქვენთვის. Თქვენი სიმშვიდე მომავალში. Თქვენი სიმშვიდე მომავლის სამი არკანი, მომავლის პროგრამა. Აი ნახეთ. Ამას შეხედეთ. Ნახეთ. Როგორი მფარველი ყავთ თქვენ სამყაროს სახით, რა გაქვთ სანერვიულო? Არაფერი. Აი ეს პირვანდელი ენერგია კი ბრუნდებათ, რომელიც თქვენ დახარჯეთ ამ ურთიერთობაში ძალიან უმოწყალოდ და შეიყვარეთ საკუთარი თავი. Ხო? Აუცილებლად შეიყვარეთ თავი და საკუთარ თავს ეცით პატივი და საკუთარ ენერგიებს გაუფრთხილდით. Ეხლა ვნახოთ ჩვენ კლასიკურ ტაროსაც შევეკითხოთ, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს, როგორ იქნება თქვენი საქმე? Რას გვეტყვის ტარო რაიდერი, ეს არის კლასიკური ტარო, რომელიც ძალიან ბევრ შეკითხვაზე სენს პასუხებს. Როგორ იქნება თქვენი საქმე? აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ჯერ ეხლა? Ეხლა როგორ ხედავს თქვენს საქმეს? პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა და ეს პიროვნება განერვიულებთ. Შეიძლება ითქვას, რომ აი როგორ გითხრათ, აი ცენტრი, თქვენი ცენტრი არის ეს. აი ამის ირგვლივ ტრიალებთ, ამ პიროვნების ირგვლივ. წახვალთ, წამოხვალთ, ამაზე ფიქრობთ. წახვალთ, წამოხვალთ, ამაზე გეფიქრებათ. Სხვა არაფერი არ გაინტერესებთ. Ეხლა ამჯერად გმართავთ თქვენ ეს პიროვნება ყველანაირად. Და ამასთან დაკავშირებული ცრემლი, ანუ ტარო რაიდერში წამოდის იგივე. Ეხლა ამჯერად ხედავს ასეთ ინფორმაციას, რაც ამოვიდა ოშოძენ ტაროშიც. Ეხლა ვნახოთ გარდამავალი პერიოდი მომავალში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო რაიდერი ამ გარდამავალ პერიოდს. სხვათაშორის ეს კაი ხანი გრძელდებოდა ეს თქვენი ურთიერთობა, ეს არის გართობა. თქვენთვის შეიძლება არ იყო გართობა, მაგრამ მისთვის გართობა იყო. ნახოთ გარდამავალი პერიოდი, როგორ ხედავს გარდამავალ პერიოდს. ზურგშექცევით დგას პიროვნება, მამაკაცი, და გაკვირდებათ თქვენ, რას იტყვით, რას მოიმოქმედებთ და იცით რა არის, გაკვირდებათ და რაღაცა სხვა გეგმებიც აქვს პარალელურად. Შეიძლება ჰქონდათ კიდევაც ასეთი მომენტები, რომ წასულა დაბრუნებულა და მოკლედ ნერვებზე თამაშობს. ნახოთ გარდამავალი პერიოდი. Მოკლედ ეს ნაბიჯი არ იყო ჭკვიანური თქვენთვის. არ იყო ჭკვიანური ნაბიჯი. Ну, გაერთეთ, შეირგეთ და გაუშვით წარსულში. Ეხლა მომავალი როგორ ხედავს? Ну, მომავალს ხედავს, თქვენს ემოციებს ხედავს, რომ ძალიან დათრგუნული ხართ და გენანებათ ეს ურთიერთობა, როგორც გამოჩნდა ოშოძენ ტაროში. Ეხლა მე რასაც ვაკეთებ, ეს კი არ არის კარგი, რომ მე ვადარებ ეხლა ორი დასტის ინფორმაციას. Ხო, ამ პიროვნების რაღაც ესეთი ძალიან უკვე ესეთი ხასიათი ჩანს, რომ ხანდახან მესიჯსაც არ გწერთ, ან თუ დაურიკავთ არ გპასუხობთ, ან თუ გიპასუხებთ და უკმეხად გიპასუხებთ. ხო, რაღაც აი ესეთი უჟმური გახდა, უჟმური. თქვენი მომავალი. თქვენს მომავალში ნახეთ რა ჩანს, რა კარგი მომავალი გიჩანთ, თქვენ ახალი პიროვნება. Სხვა პიროვნება გიჩანთ. სხვა პიროვნება, სხვა ახალი გაცნობა ჩანს. ახალი რომანი, რომელიც საერთოდ დაგავიწყებთ აი ამ ისტორიას. ამ ისტორიას საერთოდ დაგავიწყებთ. აი ეს კი არ გამოჩენილა ოშოძენ ტაროში. ოშოძენ ტაროში გამოჩნდა უბრალოდ სიმშვიდე. Ну, რაღაცა დრო გაივლის და რომ დამშვიდებით. კი ბატონ, აქაც იგივე ჩანს. თქვენი მომავალი, თქვენი დამშვიდება და ჩანს აი ნახეთ პიროვნება.
თქვენ ცხოვრებაში რაღაცა პერიოდის მერე, აი ამ დამშვიდებულ გულზე, როცა თქვენ ამ ტკივილიან განსაცდელს წარსულში გაუშვებთ, თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება ესეთი პიროვნება, რომელიც ძალიან მოგეწონებათ. Თქვენ ფინანსურად კარგად გრძნობთ თავს. Ai nahit, ეს პიროვნება როგორ დაინტერესებულია თქვენ პირდაპირ, ai rarsi amhedrebuli, უფლისწული ვით არის რაღაცა ისეთი ძალიან ენერგიული, შემდგარი პიროვნება არ არის ეს ისეთი არასერიოზული და რამე, სერიოზული თავისი ჩანაფიქრით მოიყვის თქვენკენ, მომავლიდან. Ანუ ისე როგორ იქნება თქვენი საქმე ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან. Ai ეს არის ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან, როგორც ოშოძენ ტაროსგან მოგაწოდეთ პროგრამა, ისე აი ეს პროგრამაც დასკრინეთ და შეინახეთ. ეს არის თქვენი მომავლის პროგნოზი. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, ჩემო კარგებო. Ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე ეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, რამდენადაც ეს იყო საჯარო გაშლა, ეს ხო არ იყო პერსონალური გაშლა, ეს იყო საჯარო გაშლა. Ვიდეოს ქვემოთ არის აპლიკაციები მითითებული და ჩემი ტელეფონის ნომერი. Ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ თქვენსავე შეკითხვებზე დარო. Თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და რომ არ გამოგჩეთ პირდაპირი ჩართვა. Ხო, პირდაპირ ჩართვასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა. ვინაიდან ვნების კვირა იწყება ხვალიდან და ჩვენს მიერ დაანონსებული ორშაბათ დღეს 12 საათზე პირდაპირი ჩართვა კითხვა პასუხის რეჟიმში გადავა 10 დღის მერე 27-ში 27 აპრილს 12 საათზე იქნება. ასეთნაირად მინდა პატივი ვცე აი ამ შესანიშნავ დღესასწაულებს. ტარო მაინც სხვა არის და ჩვენი რწმენა კიდე მაინც სხვა. პატივი უნდა ვცეთ ტაროსაც და ჩვენს რელიგიურ წესებსაც. ყველაფერს უნდა მივუჩინოთ თავთავისი ადგილი. Ასე რომ ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ დაიწყეთ მრავალჯერ ბზობას, დღეს ბზობა და გისურვოთ ბედნიერებას და მრავალ აღდგომას დაგასრულოთ ღმერთმა. Გისურვოთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ღვთისმფარველობას და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, გამოხატეთ მადლიერება. Მადლობთ.